მოგესალმებით მეგობრებო, ამ ლექციაში ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო ამოცანაზე კურსიდან რა არის მათემატიკა. ამ ამოცანას აქვს დიდი გამოყენება ტექნოლოგიის სფეროში და ხელოვნების დარგში. ძალიან საინტერესო და სახალისო ამოცანაც არის და ასევე მნიშვნელოვანიც, რომლის ამოხსნაში რა თქმა უნდა გამოვიყენებთ მათემატიკას. ამოცანა არის ესეთი. მოცემულია კვადრატი, რომლის გვერდის სიგრძე არის 2 ერთეული და ამ კვადრატის წვეროებზე იმყოფება 4 ხოჭო. K, I, F და N. ეს 4 ხოჭო მოძრაობს ერთმანეთის მიმართულებით, საათის ისრის მიმართულებით, რაღაცა ფიქსირებული მუდმივი სიჩქარით. ანუ K მოძრაობს ისკენ, დროის ყოველ მომენტში, I მოძრაობს F-ისკენ, F ხოჭო მოძრაობს M ხოჭოსკენ, M ხოჭო მოძრაობს K ხოჭოსკენ. ანუ სიმეტრიულად მოძრაობენ ერთმანეთის მიმართულებით რაღაცა ფიქსირებული სიჩქარით. უნდა გავიგოთ მოძრაობის ტრაექტორია, ანუ როგორ იქნება მოძრაობის ტრაექტორია და რა მანძილს გაივიან ხოჭოები, შეხვდეთ რამდენ. როცა შეხვდებიან, რა მანძილს გაივიან. ესე იგი უნდა ავწეროთ მოძრაობის გზა, ტრაექტორია, წირი როგორ იქნება და უნდა გავიგოთ რა მანძილს გაივიან, როცა ერთმანეთს შეხვდებიან. რაც არის ძალიან საინტერესო. თქვენ ვიცით, რომ კვადრატის გვერდის სიგრძე არის 2 ერთეული და მოდი ეს ამოცანა ამოვხსნით. დავისხოთ ამ ამოცანას ამოვხსნით. შემოვიღოთ მართულთა კოორდინატთა სისტემა, ისე რომ მისი სათავე დაემთხვეს ამ კვადრატის ცენტრს. მოდი, ვერტიკალურად გავიღოთ y ღერძი, ხოლო ჰორიზონტალურად ავიღოთ x ღერძი. ოკეი. ნუ მოძრაობის დაწყებიდან აი, საწყის ეტაპზე K ხოჭო იმყოფება ამ წვეროში, ხო? რადგან სიგრძე არის 2 ერთეული, აქ იქნება ამის კოორდინატი იქნება K-ის კოორდინატი საწყის ეტაპზე 1, ხო? 1. რაღაც მომენტში, როცა დაიწყეს მოძრაობას, ვთქვათ, ამ K-ში მდებარე ხოჭომ დაიწყო მოძრაობა და მოვიდა სადღაც აი აქ. სადღაც აქ ჩამოვიდა ამ K-წერტილში, რომლის კოორდინატები არის x და y. მაშინ ეს I წვეროში მდებარე ხოჭო სადღაც წამოვა და მოვა აი აქ. ანალოგიურად F წვეროში მყოფი ხოჭოც იმოძრაობს აი ესეთ წირზე და M წვეროში მყოფი ხოჭოც იმოძრაობს აი ეს. დაახლოებით, ხო? და რო შევაერთოთ სიმეტრიულობიდან გამომდინარე, ნუ ნახაზის ხედით ცოტა რთულია გაკეთება. სიმეტრიულობიდან გამომდინარე, რადგან საწყის ეტაპზე არიან კვადრატის წვერებში ერთი და იგივე სიჩქარეებით მოძრაობენ და ერთმანეთის მიმართულებით. დროის ყოველ მომენტში ისინი ასევე იქნებიან რაღაც კვადრატის წვეროებზე, ხო? რაღაც კვადრატის წვეროებზე, რომლის ცენტრი არის სათავე. ოკეი. ვთქვათ, K წერტილის კოორდინატები არის x და y, ხო? K წერტილის კოორდინატები არის x და y. ეხლა ჩემი მიზანია ვიპოვო I წერტილის კოორდინატები. რადგან სიმეტრიულობიდან გამომდინარე ეს I წერტილი იქნება ისე რაღაც კვადრატის წვეროში, აი ამ კვადრატის წვეროში, მაშინ სათავიდან K-მდე, ანუ ეს მონაკვეთი და სათავიდან I-მდე, აი ეს მონაკვეთი იქნებიან მართობულები, ანუ აქ 90 გრადუსი იქნება. მაშინ შესაძლოა K წერტილს მოაბრუნებ 90 გრადუსით, მიიღებ რომელ წერტილს? I წერტილს. და ამით ჩვენ ვიპოვით I წერტილის კოორდინატებს. ოკეი, რა ძალიან საინტერესოა. ეხლა გავიხსენოთ მობრუნების მატრიცა, ხო? რაიმე ალფა კუთხით მობრუნების მატრიცა სიტყვაზე, აი ესე ჩაიწერება. ეს არის კოსინუს ალფა მინუს სინუს ალფა, სინუს ალფა და შემდეგ ისევ კოსინუს ალფა. ჩვენ უნდა მოვაბრუნოთ 90 გრადუსით საათის ისრის მიმართულებით. ამიტომ თუ მოვაბრუნებთ, გვექნება ესეთი ძალიან საინტერესო რამე, რომ ანუ რადგან საათის ისრის მიმართულებით უნდა მოვაბრუნოთ, იქნება -90 გრადუსი, ხო? კოსინუს -90 გრადუსი არის 0, სინუს -90 გრადუსი არის -1 და წინ მინუსი დაგხვდება, გახდება 1, სინუს -90 გრადუსი არის -1 და კოსინუს 90 გრადუსი არის 0. ეს მატრიცა. მაშინ თუ ამ მატრიცას გავამრავლებ ამ ვექტორზე, ხო, მივიღებ ამ I წერტილის კოორდინატს. ანუ ესე იგი 0, 1, -1, 0 უნდა გავამრავლო აი ამ ვექტორზე, ხო, x, y-ზე. თუ გავამრავლებ მატრიცებს, თუ გამოვიყენებ გამრავლების წესს, 0, 1 გამოვდება ეს სტრიქონი გამოვდება ვერტიკალზე, 0x-ზე არის 0, 1y-ზე დარჩება y, -1x არის -x, 0y-ზე არის 0, ანუ -x. მაშასადამე, მოდი ეს წავშალოთ, ეს აღარ გჭირდება. მაშასადამე თუ
კა ხოჭო იმყოფება რაღაც წერტილში, რომლის კოორდინატებია x და y, მაშინ i-დან წამოსული ხოჭო იქნება წერტილში, რომლის კოორდინატები არის y და -x. y და -x. ოკეი. გავიზრდით. ეხლა ნახოთ რომ ესე იგი ხოჭოები დროის ყოველ ეტაპზე მოძრაობენ ერთმანეთის მიმართულებით, ხო? ეხლა ნახოთ რა იქნება ამ k-i წრფის დახრის კოეფიციენტი, ხო? დახრის კოეფიციენტი როგორ უნდა იპოვო? შესაბამისი კოორდინატები, ანუ მეორე კოორდინატების სხვაობა უნდა შეაფარდო პირველი კოორდინატების სხვაობასთან. y-ს რო გამოვაკლო x-ი იქნება y-ს რო მივუმატო x-ი და რო შევაფარდო x რო გამოვაკლო y, ხო? x რო გამოვაკლო y. ეს იქნება ამ k-i წრფის დახრის კოეფიციენტი. და ჩვენ რადგან ვიცით რომ სხეული მოძრაობს სიჩქარით ყოველთვის აი ამ მიმართულებით, მას შესაბამე ამ მოძრაობის კახოჭოს მოძრაობის წირის მხები იგივე იქნება რაც ამ წრფის დახრის კოეფიციენტი. და ამ წირის დახრის კოეფიციენტი როგორ უნდა ვიპოვოთ ამ ტანგენტ ლაინის დახრის კოეფიციენტი, რომ ანუ y უნდა გავაწარმოო x-ით, ხო? ანუ ესე იგი მივიღებ რომ dy გაყოფილი dx-ზე, ანუ dy dx-ზე, სხვაგან y-ის წარმოებული x-ით, ეს ორი უნდა იყოს y + x-ი შეფარდებული x - y-ზე. და მას შესაძლოა მივიღეთ ძალიან საინტერესო დიფერენციალური განტოლება. ესე იგი y-ის x-ით წარმოებული ყოფილა y + x-ი რო გაყო x - y-ზე. სადაც x და y არის k ხოჭოს მოძრაობის კოორდინატები, ხო? ეს საკმაოდ ცნობილი განტოლებაა და მოდი ამოვხსნათ ეს ესეთი მეთოდით. მოდი y ფუნქცია ვეძებოთ ესეთი ნამრავლის სახით. u ფუნქცია გამრავლებული x-ზე, ხო? აი ესეთ ნამრავლის სახით. მაშინ ნამრავლის ფუნქციის წარმოებულით ux-ი რო გავაწარმოო x-ით იქნება du ჯერ u რო გავაწარმოო x-ით და ეს გამრავლებული x-ზე და შემდეგ u რო გავამრავლო x-ის წარმოებულზე და x-ის წარმოებული კიდე ერთია უდრის. ეხლა აქ უნდა ჩავსვა, აქ იქნება ux-ი, აქაც ux + x-ი, აქ x - ux-ი და თუ შევკვეცავ x-ზე დამრჩება ესეთი რაღაცა, აქ დამრჩება u + 1, ხოლო აქ დამრჩება 1 - u. ეხლა ეს u გადავიტანოთ მარცხნა მხარეს, აქ რადგან პლუსია, აქ გადმოვა მინუსით, ეს წაიშლება, აი ეს წაიშლება, რაც ძალიან საინტერესოა. თუ ეხლა გავაერთმნიშნულიანებთ, ეს -u დაჯდება მრიცხველში, მე -+ u კვადრატი u გააბათილებს და დამრჩება, აქ დამრჩება მრიცხველში u კვადრატს + 1. u კვადრატს + 1. ეხლა დავალაგოთ ეს დავალაგოთ. ანუ ეს მარჯვენა მხარე გადმოვიტანოთ აქეთ გაყოფით, ანუ იქნება 1 - u შეფარდებული 1 + u კვადრატი du და ეს გადავიტანოთ იქეთ, ანუ იქნება dx-ი შეფარდებული x-თან. აი ესეთი საინტერესო რაღაცა მივიღეთ გარდა. ხო, მოდი ეს შვანაცილი აღარ გვჭირდება წავშალოთ. აი ესაც წავშალოთ და ეს გქონდეს რომ გაგჭირდება. ეხლა ვაინტეგროთ ორივე მხარე. ეს გავყოთ ორ წილად. ერთი გაყოფილი 1 + u კვადრატის პირველ ყოფილი არის arctangents u, ხო? arctangents u. ხოლო u გაყოფილი 1 + u კვადრატზე მაგისი პირველ ყოფილი არის 1 - 1 მეორედი ln 1 + u კვადრატი. აი ესეთი 1 + u კვადრატი, მოდი აქ დავწერ, ხო? y უდრის ux და ეს ორი უნდა იყოს dx გაყოფილი x, აი ამის პირველ ყოფილი x, ერთ გაყოფილი x-ის პირველ ყოფილი არის ln x. ანუ ეს უდრის ln x-ი მოდულში და პლუს რაღაცა მოდულით c. მოდი დავალაგოთ ახლა ამ განტოლების ორივე ln-ები გადავიტანოთ იქეთ, მაშინ მექნება arctangents u, ორი იქნება. თუ გადავიტან 1 მეორედი იქნება, შევიტან შიგნით ფესში გადავა, თუ გამოვიყენებ ლოგარითმის ჯამის თვისებას, ხო, რომ ნამრავლია, მივიღებ ესეთ რაღაცას, ხო, ln x-ის მოდული გამავლებული ფესვი 1 + u კვადრატი და პლუს c. აი ესეთი რაღაცა მივიღებ. რადგან y არის u გამავლებული x-ზე, ამიტომ u იქნება y გაყოფილი x-ზე. ჩავსვათ ახლა აქ. თუ ჩავსვამ მექნება arctangents y გაყოფილი x-ზე უდრის ln x გამავლებული 1 + y გაყოფილი x-ის კვადრატზე. თუ გავამრავლებ, მივიღებ ფესვი x კვადრატს + y კვადრატი
და მემატებული რაღაცა მუდმივი c რიცხვი. ეს მეგობრებო არის ლოგარითმული სპირალი. მაგრამ რო დავინახოთ, მოდი გავაკეთოთ პოლარულ კოორდინატებში გარდაქმნა. მოდი აქ დავწერთ, ხო? მოდი r იყოს r კვადრატი იყოს x კვადრატი პლუს y კვადრატი. და მაშინ arctangents y გაყოფილი x-დან იყოს θ. ანუ θ იყოს arctangents y გაყოფილი x-დან თუ ჩავსვამ, მივიდეთ ესეთ რაც საინტერესო რაღაცას, ხო? θ უდრის ln r კვადრატიდან ფესვი არის ln r და პლუს c. ახლა ის გადაგჩენია, რომ ვიპოვოთ c კოეფიციენტი, ხო? c კოეფიციენტი. ნახეთ დასაწყისში ეს ხოჭო x-გასთან ადგენს 55 გრადუსიან კუთხეს, ხო? ანუ θ როცა არის 55 გრადუსიანი პლუს მეოთხედი, მაშინ მანძილი ამ სათავიდან აქამდე, ხო, ეს კვადრატის დიაგონალის ნახევარია, ხო? რომლის ანუ წარმოიდგინე ესეც ერთია, მაშინ ეს იქნება ფესვიური. მაშინ r უნდა იყოს ფესვიური. და თუ ჩავსვამ აქედან მივიღებ c უდრის ის მეოთხედს, ხო? θ არის ის მეოთხედს გამოკლებული ln ფესვიური. ხო, აი ესეთი რაღაცა მივიღე. მოდი, ეს ზედა უკვე აღარ გვჭირდება, ამას წავშლი, ამასაც და ესაც არ გვჭირდება. ოკეი. გავაგზავნე. ახლა ძალიან საინტერესო რაღაცა გავაკეთე. θ უდრის ln r პლუს c, c ვიცი, მაშინ ln r იქნება θ-ს მინუს c, ანუ აი ეს რაღაცა იქნება, ხო? θ-ს მინუს c, θ-ს მინუს ის მეოთხედი და პლუს ln ფესვი-2-დან. თუ ეხლა გავალოგარითებ, მაშინ r უდრის, ეხარისხად θ-ს მინუს ის მეოთხედი და პლუს ეხარისხად ln ფესვი-2 და ეხარისხად ln ფესვი-2 იგივე ფესვი-2-ია, ფესვი-2 განალოგული ეხარისხად θ-ს მინუს ის მეოთხედზე, სადაც θ იწყება მინუს ის მეოთხედიდან და მიდის სასწლობისკენ, ხო? ანუ θ ეკუთვნის მინუს სასწლობიდან ის მეოთხედ შვალეთს. აი ესეთ შვალეთს ეკუთვნის. ნაშრომი პოლარული კოორდინატები უკვე ვიპოვოთ. აი მაგალითად თუ მაინტერესებს დროის წერტილის კოორდინატები, x იქნება r, ანუ ეს ფესვი-2 განალოგული ეხარისხად θ-ს მინუს ის მეოთხედი განალოგული კოსინუს θ-ზე. ხოლო y იქნება ფესვი-2 განალოგული ეხარისხად θ-ს მინუს ის მეოთხედი განალოგული სინუს θ-ზე. მაშინ მეგობრებო, ძალიან მაგარი რაღაცა გავაკეთეთ, რა? ანუ ფაქტობრივად ვიპოვეთ k-წერტილიდან, ანუ k-წვერიდან, ამ კვადრატის საწყისი წვერიდან წამოსული, აი k-ხოჭოს მოძრაობის ტრაექტორია. რა ძალიან საინტერესოა, ხო, ეს არის ლოგარითმული სპირალია. ეხლა მე გავაკეთე ამ მოძრაობის სიმულაცია GeoGebra-ში და ეხლა შეგვიძლია ვნახოთ რეალურად როგორი მოძრაობა იქნება. ნუ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან საინტერესოდ გამოიყურება ეს მოძრაობა, ძალიან საინტერესოა, მინდა თქვა, ძალიან სიმეტრიულია. ამ ასეთ ამოცანას ასევე იყენებენ გასახსნელი მოდელების, აი მაგალითად კარების გახსნის და დახურვის სქემებში, ხო, თანამედროვე კარები რო აი თუ გინახავთ YouTube-ზე ან TikTok-ზე, ხშირად იდება ხოლმე. ასევე ტელესკოპებში სიმეტრიული გაშლების სიმეტრიულადაც უნდათ რომ გახსნან, ვთქვათ, თანამგზავრები, ხო, აი თანამგზავრებს რო უშვებენ და ისე მიზანი არის რომ რაც შეიძლება მცირე მოცულობა დაიკავოს და მე რაც შეიძლება ფართოდ გაიშალოს, რა. და მაგაშიც იყენებენ ამ ტექნოლოგიას, აი ასეთ სიმეტრიულ მოძრაობას და ასევე ამ მოძრაობას იყენებენ ასეთ რაღაცებს იყენებენ გეომეტრიული მანდალების დასახატად, ანუ ხელოვნებაში. ძალიან საინტერესო გეომეტრიული მანდალები მიიღება აი ამ სიმეტრიული მოძრაობით, ხო? ეხლა როგორ შეიძლება იპოვო, თქვათ, კაწორიდან გამოსული ხოჭოს მოძრაობა ვიცი, მისი განტოლება, როგორ შეიძლება იპოვო ის მოძრაობის განტოლება? ჩვენ მობრუნების მატრიცა ვიცით, უბრალოდ ეს წირი უნდა მოაბრუნო რამდენი გრადუსით? 90 გრადუსით საათის ისრის მიმართულებით, ანუ -90 გრადუსით. ამის და მიიღებ ამის ტრაექტორიას. ამის ტრაექტორიას თუ მოაბრუნებ -90 გრადუსით, მიიღებ ამის ტრაექტორიას. ამისას თუ მოაბრუნებ -90-ით, მიიღებ იმის ტრაექტორიას და საბოლოოდ თითოეული ხოჭოს ტრაექტორია გვეწოდინება. ეხლა ვიპოვოთ რა მანძილს გაივლიან შეხვედრისას, ანუ როცა ერთმანეთს შეხვდებიან, რა მანძილს გაივლიან. რა ძალიან საინტერესოა. მოდი, ხო, აი ეს დავშალოთ და ეს დავტოვოთ, აი ეს. რომ ერი ცოტა
მოდი ეს აღარ გინდა, ესეც აღარ გინდა, აი აქ დაწრო, ერი უდრის ფესვი ორი გამრავლებული ეხარისხა თეტას მინუს პის მეოთხედი, სადაც თეტა იცვლება პის მეოთხედიდან მინუს უსასლობამდე. პირიქით უნდა მეწერა, ხო? იცვლება მინუს ასლობიდან პის მეოთხედამდე. ოკეი. ეხლა პოლარულ კოორდინატებში წირის სიგრძის ფორმულა გამოვიყენოთ, ხო? ჩვენი თეტა იცვლება მინუს ასლობიდან პის მეოთხედამდე, იქნება მინუს ასლობიდან პის მეოთხედამდე. მერე კვადრატული ფესვი r-ის კვადრატს პლუს r წარმოებული თეტათი აყვანილი კვადრატში dr d-თეთა და d თეთა, ხო, ეს იქნება. რადგან ეხარისხა თეტას მინუს პის მეოთხედი მაქვს, ამის წარმოებული ისევ იგივე იქნება, ხო? იგივე იქნება. ეს იქნება მინუს უსასლობიდან პის მეოთხედამდე კვადრატული ფესვი, ანუ ორი ცალი ესეთი. ფესვი ორი კვადრატში არის 2, რო კიდევ 2-ზე განმავლობა არის 4 და ეხარისხად ესეც კვადრატში როა, ხო? ანუ 2-ჯერ თეტას მინუს პის მეოთხედი. თეტას მინუს პის მეოთხედი იქნება d თეტა. ფესვი ეს დაახლოებით ფესვი ეს უდრის. ფესვი ამოვიღო ნიშნავს, ფესვი 4-დან არის 2-ია ფესვი 4-დან, აქედან ფესვი ეს ხარისხი 2-ზე არის. ეხარისხად თეტას მინუს პის მეოთხედი, აქ პის მეოთხედამდე იცვლება d თეტა. უდრის 2 გამრავლებული, აი ამისი ეხარისხა თეტას მინუს პის მეოთხედის პირველ ყოფილი ისე ეხარისხა თეტას მინუს პის მეოთხედია, ჩაცმა მინუს ასლობიდან პის მეოთხედამდე. უდრის პის მეოთხედი რო ჩავსვათ თეტას, ანუ პის მეოთხედი 0-ია, ეხარისხა 0-ია, ერთი დარჩება 2 მინუს ასლობისკენ როცა მიდის თეტა, მაშინ ეს 0-ისკენ მიდის, ანუ ისევ გამოკლებული 0, ანუ დარჩა 2. მას შესაძლოა შეხვედრამდე გაივლიან იმ მანძილს, რა სიგრძეც აქვს ამ კვადრატს, ხო? ანუ კვადრატის გვერდის სიგრძის და მანძილს გაივლიან შეხვედრისას. ანუ როცა ეს ხოჭოები აღმოჩნდებიან ამ კვადრატის ცენტრში, ხო? ამ კვადრატის ცენტრში. ამით ეს ამოცანა მოიხსნა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ამოცანაა წარმოიდგინე. ამოცანა ელემენტარულად ჩამოყალიბდა, რომ უბრალოდ ჩვეულებრივ მოძრაობა გვაქვს კვადრატის წვერებში მდებარეობენ ხოჭოები, რომლებიც ფიქსირებულ სიჩქარით მოძრაობენ ერთმანეთის მიმართულებით. და საჭირო იყო ამ მოძრაობის ტრაექტორიის აღწერა და ჩვენ მივედით დიფერენციალურ განტოლებამდე, მე დიფერენციალურ განტოლება ამოვხსენეთ პოლარულ კოორდინატებში ჩავწერეთ და საინტერესო რაღაცები აღმოჩნდა. ხო? აქ შეგიძლია შეიგრძნო ასეთ პროცესში მათემატიკის ძალა, ხო? აქ რეალურად ჩვენ გამოვიყენებთ მათემატიკის შესაძლებლობები, ეს არის ფაქტურად მათემატიკის გამოყენება ფიზიკაში, ვთქვათ, ჩათვალო ეს ფიზიკის ამოცანაა, რაც არის ძალიან საინტერესო ამოცანა. და ასეთ და უფრო მრავალფეროვან საკითხებს განვიხილავთ ჩვენ კურსში რა არის მათემატიკა, რომელზეც გვაქვს წინა სახალხო ფას და კლება. 31 დეკემბრის ჩათვლით შეგიძლია გახდე ამ კურსის ჯგუფის წევრი, ანუ შეიძინო ეს კურსი 100 ლარად, 500 ლარის მაგივრად. ასევე გვაქვს იგივე ფასდაკლებები კალკულუსის კურსზე, შეგიძლია გახდე ჯგუფის მუდმივი წევრი 300 ლარად, 3000 ლარის მაგივრად, ხოლო კალკულუს ალბათობაზეც 300 ლარად, 3000 ლარის მაგივრად. და თუ ორივე შეიძენ, მაშინ 800 ლარად 6000 ლარის მაგივრად და პარალელურად, მაგალითად თუ ერთ კურსს შეიძენ, გადმოგეცემა კალკულუსს ან ალბათობა შეიძენ, გადმოგეცემა 3 წლის განმავლობაში ყოველდღე ერთი უფასო ონლაინ კონსულტაცია. თუ ორივე შეიძენ, მაშინ თვეში 2 უფასო კონსულტაცია, ალბათობას და კალკულუსს თუ შეიძენ, მაშინ თვეში 2 უფასო ონლაინ კონსულტაცია გადმოგეცემა. ასევე შეგიძლია შეიძინოთ 3-ვე კურსი, ჩვენ სულ 3 კურსი გვაქვს ამჟამად, ეს რა არის მათემატიკა, ალბათობა და კალკულუსი. 3-ვე კურსი შეგიძლია შეიძინოთ 900 ლარად. რაც ძალიან თანდაჭდავი ფასდაკლება. ამიტომ გამოიყენეთ ეს შანსი, მეგობრებო, 31 დეკემბრამდე გვაქვს არის ეს შეთავაზება ძალაშია 31 დეკემბრის ჩათვლით. აბა დროებით მეგობრებო, გისურვებთ წარმატებებს. შეხვდი ახალ წელს, ახალი ცოდნა.